შობა ყველა წმინდა ღვთისმშობელისა. კაცო რა, შეიძლება ცოტა მაღლა რა. ბევრი ხალხია მაღლა. დიახ, შეუძლებელად მობრძანდე. წინ აი ვისაც ადგილები არის. მოიწიეთ ახლოს არა აქვს. ზოგი შეუძლია მაღლაც დადგეს, მობრძანდით. გილოცავთ ყველაზე მთავარს, ღვთისმშობლის შობის დღესასწაულს. ეს დღე არის დღესასწაულთა დასაბამი ქრისტიანულ სამყაროში. რამე თუ ღვთისმშობელი იშვა ნებით უფლისა, გამომდინარე იქიდან, რომ მე დღეს ქადაგებაში ავღნიშნე კალაში, რომ მისი დედა ანა იყო ბერწი და სწორედ ის გამოირჩია უფალმა, რათა მისგან შობილი იყო დედა ღვთისა. რამე თუ ღვთისმშობელი წინდაწინ არის ღვთისგან ყოველივე განსაზღვრული ხოლმე, რომ შემდგომში აი ამ წმინდა ჭურჭელში, როგორც წმინდა მამები ამბობენ, განხორციელებული იყო მაცხოვარი, ღმერთი, რომელიც მოვიდა ხორციელად იშვა ყოველი ჩვენთაგანის გადასარჩენად, საცხოვნებელად. და აი ჩვენ დღეს ვხარობთ აი ამ დღით და მე მეორე სიხარული ჩემთვის ავღნიშნე ესეც, რომ დღეს კალაში სასულიერო პირი დადგინდა, იკურთხა წმინდა ბარბარეს ტაძარი და მთელი საქართველო, მთელი ჩვენი ერი შევავედრეთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. გილოცავთ და რაც შეეხება ყველაზე ერთ-ერთ მთავარ ფაქტორს დღევანდელ დღეს, ჩვენს რაობას, ჩვენს მყოფობას, ჩვენს ქართველობას და ჩვენს ადამიანობას. მე განსაკუთრებულად ჩემ თავს უფლებას ვაძლევ, ყოველთვის ვერიდებოდი, რომ არ გამეკეთებია განცხადებები პოლიტიკური და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის პოლიტიკური განცხადება, არამედ ეს არის ვალდებულება ჩემი როგორც მღვდელმთავრისა და მწყემსისა ჩემი ეპარქიისა. საზოგადოებამ იცოდეს ჭეშმარიტება, თუმცა იცის, მაგრამ ბევრი რამ მან არ იცის საზოგადოება. ალბათ ყველა მიხილეთ ის ამაზრზენი, შემაშფოთებელი და სახიფათო ჩვენი ქვეყნისათვის დღევანდელ დღეს სახიფათო ის ფაქტები, რამაც მთელი საქართველო შეაძრწუნა და შეაწუხა. ეს არის, როგორ ვთქვა, რა დავარქვა, არაადამიანური. ამას არა აქვს სახელი და ვიცოდეთ ერთი რამ. ეს შეურაცხყოფა, რაც ჩვენ ვიხილებთ, მარტო იმ საცოდავ პიროვნებებზე და ადამიანებზე კი არ განხორციელდა, ეს განხორციელდა მთელ საქართველოზე, მთელ ქართველ ერზე. შეურაცხყოფილია მთელი საქართველო, მთელი ქართველი ერი. შეურაცხყოფილია სწორედ ამ უგვანო, პირდაპირ ვიტყოდი, ხელისუფლების მიერ, რომელსაც უნდა, რომ საქართველო და ქართველი ერი დააჩქოს. მაგრამ ისტორია ვიცით ჩვენ ქართველებო, უარესი გვინახავს და გაგვივლია მტერიც ბევრი და მუსლიმანური სამყარო, შაჰ-აბასები გადაგვიტანია, ჯალალედინები, მაგრამ მათგან კიდევ შეიძლება ეს რაღაცნაირად ადამიანმა რაღაც მტერია იგი, მაგრამ შენი თვითონ ხელისუფალი რო ამას გიკეთებს, ეს არის სამარცხვინო და დასაგმობი ფაქტი. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, პირდაპირ ვაცხადებ, როგორც პასუხისმგებელი ჩემი სამწყსოსი ღვთის წინაშე. სხვა მე არაფერი არ მაინტერესებს. ვინც არ უნდა იდგეს, ვინც არ უნდა იყოს, ვინც შეურაცხყოფს ქართველ ერს და საქართველოს, ის არის წეული და დაწევლილი და ვინც ამ აზრზე ფაქტების თანამონაწილე გახდება, დღეს ჩვენ ვდგევართ რა მაქმედელობაში არჩევნების წინაშე. ქართველმა ერმა უნდა გააკეთოს არჩევანი სიმართლესა და სიცრუეს შორის. ქართველმა ერმა უნდა გააკეთოს არჩევანი ბოროტებასა და სიკეთეს შორის. და მე პირდაპირ გეტყვით, ეს ხელისუფლება არის ბოროტება. და ამიტომ ბოროტებამ უნდა დაამთავროს თავისი არსებობა. თუ არა, თუ ეს არ მოხდა, ეს შეიძლება ისე ვიმეორებ,. ყველას თავზე გამეორდეს. მათ აქვთ თავიანთი პროგრამა, თავიანთი გეგმები, თავისუფლების ინსტიტუტი, რომელიც დგას თითქოს ფარდის უკან, დგას და ხელმძღვანელობს, რათა ისევ ვიმეორებ, ქართველი ერის განადგურებაზე და მოსფობაზე. და ითქვა ეს ხმამაღლა ერთ-ერთი ღისეული ეპისკოპოსის მთავარ მიტროპოლიტის მიერ იობი მაქმედულობაში, რომ სახელიც კი შეუცვალონ შეიძლება საქართველოს და ვეთანხმები აბსოლუტურად, შეიძლება ეს მართლა ესე მოხდეს. ჩვენ არ გვძულს არავინ. არავინ ადამიანი არის ხატი და მსგავსი ღვთისა, ყველა განურჩევნად და მე არ ვარჩევ, იცოდეთ, ვინ დგას მარჯვნივ, ვინ დგას მარცხნივ, ვინ დგას შუაში თუ ასე შემდეგ, მე ვარჩევ ადამიანებს სიკეთისა და ბოროტების მიხედვით. ისევ კონკრეტდები უზნეობისა და წესიერების მიხედვით. ვინც არ უნდა იყოს ეს, განურჩევნად იცოდეთ, მაგრამ ჩვენ ფაქტის წინაშე დავდგეთ. ჩვენ ვნახეთ ეს საშინელება, რომელმაც აი ესე ააზვირთა და გამოაფხიზლა, ბოლო-ბოლო უნდა გამოფხიზლდეს, მე ვფიქრობ, ქართული საზოგადოება. ეს არის ჩვენი ტკივილი. ჩემო ძვირფასებო, ისევ ვამბობ ამას, რომ ვდგავართ ძალიან ყოფნა არ ყოფნის ჟამი არის დღეს. ამიტომ მოგიწოდებთ, გააკეთოთ სწორი არჩევანი. ნათესაობაზე კი არ არის დაყრდნობილი კერის ბედნიერება თუ კეთილდღეობა. კეთილდღეობა დაყრდნობილია სიმართლეზე. ჩემი შვილი თუ ჩემი ძმა დგას იმ მხარეზე, ღმერთმა არ გაახაროს. რატომ ვამბობ, იცი? ეს არის ბოროტების, ეს არის ნეობოლშევიზმი, ეს არის ავტორიტარული რეჟიმი, რომლებიც ვითომ დემოკრატიას ქადაგებს, მაგრამ აქ 5-10 კაცი, რომელსაც აქვს ყველაფერზე მონოპოლია, ძალადობაზე, უწესობაზე, უზნეობაზე, თვითონ თუ თავი არის უზნეო, მაშინ ეცემა ერი. თავი არის თვითონ უზნეო, თორე თუ თავი ზნეობრივია, თავი ღვთიურია, ხო, მაშინ ყველაფერი კარგად არის. ამიტომ გვმართებს დღეს სულიერება, გამოფხიზლება და სწორი გადაწყვეტილების მიღება. აი რაც მინდოდა მეთქვა, მე ყველაფერი ვთქვი და ამოვწური, ალბათ გამგები გაიგებს და მიხვდება. პასუხისმგებელია ყველა სინდისის წინაშე. შეიძლება ადამიანმა თავი მოიტყუილოს ვითომ ვერც ღმერთს მოატყუილებ, ვერც საკუთარ თავს მოატყუილებ, იმიტომ სინდისი ეს ისეთი რამეა ღვთისგან ჩადებული თითოეულ ჩვენთაგანში, რომ როცა სახლში მიხვალ, ღამე შეგაწუხებს, დღე შეგაწუხებს, შენი მთელი ცხოვრება გაყვება შენ ეს, რომ მე რა გავაკეთე. და შენი საკუთარი ღმერთმა ყველა დაიფაროს. ახლობელი რო აღმოჩნდება, მერე გვიან იქნება ამ მდგომარეობაში. ეს მიმართულია, ისევ ვიმეორებ, ქართველი ერის მოსპობისაკენ და განადგურება. ყველას ყველაფერი მისცეს, უნდათ ქართველი ერის დაჩოქება და განადგურება. ღმერთმა დალოცვილები გამყოფოთ, გახარებულები გამყოფოთ და ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა გაუხსნას ქართველ ერს გონება და გადააფაროს თავისი კალთა და დაიფაროს საქართველო. მე დარწმუნებული ვარ, რომ დაიფარავს საქართველოს, მაგრამ ჩვენზე ბევრია რამეა დამოკიდებული. მე ისევ ვიმეორებ, როგორც მწყემს მთავარი ჩემი ეპარქიისა, მე მზათა ვარ პირველი შევეწირო ჩემ ერს და ჩემ ქვეყანას. და ეს 10 წელია მე აქა ვარ და თუ ეს საზოგადოებამ კიდევ ვერ დაინახა, ვერ გაიგო, მაშინ ჩვენ არაფერი აღარ გვესაქმება. მე უკვე აი ამოწურავს ადამიანი თავის რესურსს, რამე თუ ხალხს არ ესმის თავისი მწყემსისა, მწყემსმთავრისა, ხო, მაშინ ვერ არის დაავადებულია ასეთი სამწყსო. და დაავადება ესეთი სენია, რომელიც ზემდგომებს ეხლა გააჩნიათ. დავადებულები არიან, კეთროვანები არიან, კეთრი კიდევ გადამდებია და ბევრი დაავადეს. ბევრი გაიყიდა რაღაცის გამო. არ შეიძლება გაყიდოს სული, გინდ იყოს ეს ფინანსური, გინდ იყოს ეს რაღაცა, გინდ იყოს ეს ტერორი, ვერავის ვერაფრით ვერ დააშინებენ. ტყუილია, ესენი ვისაც შეეშინდება იმაზეა გათვლილი. იციან ადამიანის ფსიქოლოგია. ვისაც არ ეშინია, იმას ვერაფერს ვერ დააკლებენ. და თუ გჯერა ღვთისა გწამს ღვთისა, შენ გაიმარჯვებთ. თუ გწამს ეშმაკისა, მაშინ ეშმაკი ჩაგითრევს ჯოჯოხეთში. მე ხშირად მომისმენი, ამაზე ვარ ნაწყენი, იმაზე ვარ ნაწყენი. იმას ვერ გავუკეთებ და ვერ წავალ იმისკენ. აქ არ არის პიროვნებაზე, იმ პიროვნებას მივხედოთ მერე და მოუაროთ. ეხლა არის მთავარი არჩევანი სწორი, რათა ქვეყანა გადარჩეს. და ქვეყანა იყოს გამოვიდეს მდგომარეობიდან და თითოეულ თქვენთაგანს მიეცეს შანსი, ესე ვიტყოდი, მომავალი ცხოვრებისა და ჩვენ ახალგაზრდობას განსაკუთრებულად. დანგრეულია ეკონომიკა, მოშლილია სახელმწიფო სტრუქტურები აბსოლუტურად. ეს არის გათვლილი თვითონ პიროვნებები, რომლებიც ზიან მაღლა და კეთილად არიან და ვიღაცებს რაღაცებს მიუგლებენ ერთ ორ კაპიკს, რომ ერთჯერადი იყოს იგი, ერთჯერადი და ამაზე მიდის ადამიანი. ეს მე ვფიქრობ, რომ არის ღირსების შერახვა. არ გააკეთოთ ესა და ღვთის მადლით და წყალობით დალაგდება სახელმწიფო და დალაგდება ქვეყანა. ეს ასე არის. დალოცვილები და გახარებულები და გაძლიერებულები გამყოფოთ. მე ემოციური კალელებსაც თხოვე შენდობა, ჩემი ემოციური იმით გამომდინარე, რამე თუ მე სამი დღეა, რაც ეს ვიხილე, ხომ, მე მოსვენება აი ძილიც არ მქონია და ვერ ვისვენებ, ვერა, სანამ ეს ბოროტება არ მოისპობა აი ჩვენ ქვეყანაში. იყო ბევრი ინფორმაციები დავამატებდით, აი ეს კადრები მაქსიმალურად ეცადნენ რომ დაემალათ, მაგრამ თვითონ შიგნიდან ციხე მართლა შიგნიდან ტყდება. მართლა იქ ყოფილან ვიღაცა ღირსეული პატიოსანი ადამიანები, რომლებმაც ვეღარ გაუძლეს აი ამ ხელა შეურაცხყოფას. ხო? და გაამჟღავნეს და მადლობა ღმერთს, რომ დროულად, მაინც მე ვთვლი, რომ დროულად მოხდა ყველაფრის ამის გამოაშკარავება და თუ ამის შემდეგ ადამიანი კიდევ იქით იმას გააკეთებს, ხო? აი დადგება იქით, ის ადამიანი არის საერთოდ დაკარგული სახე ადამიანისა. მას დაკარგულია ღვთაებრივი სახე. და ერთი რამე არის, არ აპატიებს ღმერთი, არ აპატიებს. უნდა გადავდოთ პირადული წყენა და დავდგეთ ერი და ბერი ერთად, რათა ჩვენი ქვეყანა გადავარჩინოთ. მე ვალს ვიხდი ყოველთვის, გაბედულად ვლაპარაკობ. პირისპირ შემიძლია ვესაუბრო ესე პრეზიდენტსაც, იმ ახალაიებსაც, იმ ადეიშვილებსაც, იმ გოროზიებსაც და მისაუბრია ეს არაერთხელ და მithქვია და მიმხილებია, მაგრამ საზოგადოებაა დღეს შეშინებული, რაღაც ვერ გავიგე რატო. რამ უნდა შეგაშინოს? სად არის ღირსება, სად არის კაცობა და სად არის ვაჟკაცობა? უნდა გამოვხიოთ. სვანეთი იყო განსაკუთრებულად გამორჩეული ხომ ერთობაში და ეს ერთობა უნდა შედგეს. მე ვარ თქვენს გვერდით. ღმერთი არის ჩვენთან და ჩვენ აუცილებლად დავამარცხებთ ამ ბოროტებას. დალოცვილები გამყოფოთ ღმერთმა. ჩვენთან არის ღმერთი. გილოცავთ ერთხელ კიდევ და ღვთისმშობელი იყოს თქვენი მფარველი..